როცა სისტემა კანონზე მაღლა დგას. Канони უნდა ახსრულდეს, თუნდაც სამყარო დაიქცეს. Ამ ძველ რომაულ მაქსიმაზე იდგა მაშინდელი მსოფლიოს უძლიერესი იმპერიის სიძლიერე. Მოგვიანებით ბრიტანელებმა უფრო ჰუმანური პრინციპი შემოგთავაზეს, რომლებიც ამბობდნენ, რომ სახელმწიფო სამართლიანი საჟელის გარდაუვალობაზე დგას და არა მის სიმკაცრეზე. Რაც იმას ნიშნავს, რომ ქვეყანაში სამართლიანობის განცდა და კანონის გარდაუვალი აღსრულება არის სახელმწიფო სტაბილურობის უმთავრესი გარანტი. Ისეთ სახელმწიფოებში კი, როგორიც ჩვენ ვართ, სადაც აღარც საბჭოთა, მაგრამ არც ევროპული ტიპის სრული დემოკრატია, გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ ძალოვანი სისტემის წარმომადგენლები ჩვეულებრივ მოქალაქეებთან შედარებით უფრო კაცრად ისჯებოდნენ. Რადგან სწორედ ეს განაპირობებს ერთის მხრივ ფართო საზოგადოებაში დაცულობის შეგრძნებას, მეორეს მხრივ კი სისტემაში დანაშაულის პრევენციას და დაუჯელობის სინდრომის აღმოფხვრას. Დღეს კიდევ ერთხელ დავინახეთ, რომ უსამართლო სახელმწიფოში ვცხოვრობთ. Მას შემდეგ, რაც ეგრეთ წოდებული უდოს, ანუ პირობით ვადამდე გათავისუფლების კომისიის გადაწყვეტილებით, გამომძიებელი მარიანა ჩოლოიანი საპატიმროდან მიჯილი ვადის ნახევრის მოხდის შემდეგ გამოუშვეს. Ამ ცხოვრების დედაც, 15 წლის ლუკა სირაძემ თავისი განწყობა გარდაცვალებამდე ამ ფრაზით გამოხატა. Ჩვენ უფრო დახვეწილად ჩამოვაყალიბებთ საქმეს. Სახელმწიფოს, უფრო კონკრეტულად იუსტიციის სამინისტროს სპეციალური კომისიის გადაწყვეტილებით, კიდევ ერთხელ გაესვა ხაზი იმას, რომ ძალოვანი უწყების თანამშრომლებისთვის სამართალი და კანონი სხვაგვარად მოქმედებს. Ამ ნაბიჯით გადაწყვეტილებების მიმღებებმა, რომელთა შორისაც დარწმუნებული ვარ პოლიტიკური თანამდებობის პირებიც არიან, სისტემას კიდევ უფრო მეტი ძალადობისკენ უბიძგა. მოქალაქეები კი ბევრად უფრო დაუცველ მდგომარეობაში დატოვა. Რატომ არის ჩოლოიანის ბოდიში საქმე პრეცედენტული და მნიშვნელოვანი? Დაცინვა და შეურაცხყოფა მისი გათავისუფლება, განაცხადა გარდაცვლილი ლუკა სირაძის ძმამ და მართლაც ასეა, რადგან ჩოლოიანს, რომლის მხრიდან სამსახურებრივი მოვალეობის გადამეტებამ თუ ბოროტად გამოყენებამ 15 წლის მოზარდი იმსხვერპლა, მხოლოდ 3 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. უდოს კომისიამ კი, რომელმაც ბევრ შემთხვევაში მძიმე ავადმყოფის და მომაკვდავი პატიმარის გათავისუფლებაზე ან საჯელის მოხდის გადავადებაზე არ გასცა რეკომენდაციები, გამომძიებელი საპატიმროდან წილიწად ნახევარში გამოუშვა. Და ეს მარტო სირაძეების დაცინვა არ არის. ეს მთელი საზოგადოების მასხრა დაგდება და სისტემის სიმახენჯის უტყუარი ნიშანია. Ასევე სიგნალია ყველასთვის, რომ თუ სისტემის ნაწილი ხარ და ხელისუფლებას ემსახურები, ნებისმიერი რამ შეიძლება ჩაიდინო და ადვილად განმოწრე. Და ასე იქნება მანამ, სანამ სამართალდამცავი და სასამართლო სისტემის ფუნდამენტურ რეფორმას არ განვახორციელებთ და ბინძურდა მახენჯ საბჭოთა გადმონაშზე უარს არ ვიტყვით. Манамდე კი პრევენციის როლს მარტო ბევრის მიერ შერისხული მედია ასრულებს. მომხდარი ტრაგედიაზეც და ახლაც მხოლოდ მედიის მიერ ატეხილი ხმაური ქმნის თუნდაც გარკვეულ მორალურ წნეხს, რომელმაც სამართალდამცავი სისტემის წარმომადგენლებს ფიზიკური და ფსიქოლოგიური ძალადობის გამოყენებისგან თავი უნდა შეაკავებინოს. Ლუკას მიერ დატოვებულ ქვეყანაში სამართალი კვლავ მხოლოდ შერჩევითია. ძალადობრივი სისტემის დანგრევის მოწოდებებიც და განწყობებიც კი უცნაურად ტალღობრივი და სუბიექტურ აღქმებსა და ინტერესებზე დამოკიდებული. Მოკლედ, ამ ცხოვრების თუ არა ასეთი უსამართლო სისტემის საშინელი განცდა იმისა, რომ უპატრონო ქვეყანაში ნამდვილად ცხოვრებულ ვართ და ნამდვილად არ მეგონა ესე, რომ ესეთი უპატრონოები ვიყავით. Თვითონ გვიტოვებენ იმ განცდას, რომ სამართალს ვერსად ვერ ვიპოვით და იძულებულს ხდიან ჩვენ თვითონ მივახციოთ სამართალს. არ ვიცი როგორ, მაგრამ შურის ძიებასაც აღუვებენ. ყველაფერს იმისთვის აკეთებენ, რომ ჩვენს გავნადგურდეთ ხალხი, მიგვიყვანონ იმ ზომამდე, რომ აი თვით სამართალი ვეძიოთ. Მაგრამ როგორ? Ჯერ ეკუთვნოდა 9 წელი. ის 9 წელი არ იყო, ხო? Იყო უმაღლესი სასჯელის ზომა 5 წელი. 5 წელიც არ მისცეს. 3 წელი. Да 3 წელი კიდე ჩვენ გავაპროტესტეთ, რომ უფრო მეტი ეკუთვნოდა, უფრო მეც ველოდებოდით. გამოძიება ისე მიდიოდა, არ დამთავრებულა. Როგორ მოხდა? რატომ მოხდა? უსამართლობა თუ არ არის, მფარველობა თუ არ არის, მოლაპარაკება თუ არისო, ეს არ მოხდებოდა. ნამდვილად ფარველობდნენ, რა თქმა უნდა, თორემ მაგასთან ერთად ის მილიციის უფროსის მოადგილე უჩა мама სახლისი, ისიც ისეთივე დამნაშავე იყო. ესენი ორივე ერთად მოქმედებდნენ. Რატო ის არ დაიჭირეს? ის ერთი ადგილიდან მეორეზე გადაიყვანეს. მოელაპარაკეს, ამარო შენ მალე გამოგიყვანთ. აქ მეტი აზრი არ არის, ამას მიხვდება ყველა.
ама сарунда диди мопикреба да мосазреба ро аки ко цинасцари молапаракеба ро эс гачумебулиqo торе ар гачумдебода да киде вигаца зе итқо да рад сатхмели иqo ик беври иqo дамнашаве ძალიან беври рад саჭირო იქნება ხმასაც ამოვიღებთ და ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის რომ ну არ ვიცი ჩვენ ვეცდებით ყველა შემთხვევაში რაც კი არსებობს რომ მაგან ისევ ხელახლიდან საჩივარი შევიტანოთ და გავაკეთოთ ის რაც გასაკეთებელია რომ დაისაჯოს.